რამდენია დაღუპული და ვინები არიან? ჩვენ კომპეტენციაში არ შეიძლება, ჩვენ ხო არ ვიცი. ვინ გაიკეთებს კომენტარს? არ ვიცი იქ. იქიდან გადადით აქ, გაქეთით აქეთკენ, არაფერს გაგეკეთებთ. რამდენი ადამიანია დაღუპული, კომენტარი გაგიკეთებთ? არ ვიცი. რა შემთხვევაც ქონდა ადგილი, თქვენ გვითხრათ. ორიოდე სიტყვით გითხარით. შავი ფერის ავტომობილი დაგვიძახა. შავი ფერის, ანუ ის BMW-ს ტიპის ავტომობილზეა საუბარი, ხო? რომელიც დამწვარია. კი. და ამის შემდეგ დაეჯახა მეს მიკროავტობუსი? მერე მაგდენი აღარ ვიცი, ქალბატონო, რა. სანამ მე გონზე მოვედი. ანუ ის დამწვარი ავტომობილი მსუბუქი პირველი თქვენ დაგეჯახათ. კი. არასწორად მოძრაობდა თუ დიდი სიჩქარით მოდიოდა? დიდი სიჩქარით მოძრაობდა და ვეღარ დაიმორჩილა საწყენად. და ამის შემდეგ დაეჯახა იმ ავტომობილს. ჩვენ დაგვეჯახა და მერე მიმართე როგორ დაკარგა, მე ეთქოვა. ინფორმაცია გაქვთ რა? ბევრი არიან დამწვარი, ზუსტად არ ვიცი. 4-5 ალბათ დამწვარი არიან. ოთხი გადარჩენილი. მარშრუტკაში სხვა არაფერი არ და მესამე სიკვდილის მანქანაში არიან დაღუპულები? კი, ერთი იყო დაღუპული. გამოიყვანე.